Rajis soflebi mosakhleobis ganitsleba unsa da ambrolaulshi mosakhleobis raodenobam shashandelta shedarabit 8700 adamianti klo. Sopelirisa da bajisqebshi adglobrobi khelisflebis mkhridan uquradgebobaze saobroben. Soplis mtskhovreblebis dakhmarebas itkhoven. Sopel irshi boklomi marto amsakhs aradevs. Mitoebuli da dangreuli sakhli ak bevria. Adglobrivebi ambobben rom mosakhleobam iri ramdinime tslis tsin mzime sotsialuri pirobebis gamodatova. Sadam tkivat ibo. Akidan aris 40 კილომეტრი რუსეთის საზღვრამდე. ჩვენ იქით ვერ გავდივართ. შეშა შეშით ვიჭირთ, ყიდულოთ შეშას, როცა ტყეში ვცხოვრობთ. ხო, ჩივაზედაც ვერ გამოვდივართ. საქონელიც შემჭირდა ამის გულიზე. ძალიან შევიწროებული ვართ. სოფელში მხოლოდ მოხუცები ცხოვრობენ. რაიონის ცენტრამდე სოფლიდან ტრანსპორტი კვირაში ერთხელ დადის. ირში არც სკოლა და არც საავადმყოფო. არის შემთხვევა, რომ ფეხი ჩავსულართ. როცა ტრანსპორტი არ არის. და ზამთარში გზები არ ვარგავს საერთოდ. ტრანსპორტი თავისუფლად ვერ მონდეს. შუ საერთოდ არ არის. ერთი ორი ახალგაზრდა არის. და ეგარი დანარჩენის მოვარდ პენსიონერები მოხუცები. და თითქმის ყველა მომწყობი. სოფელ ირის მსგავსად მოსახლეობის დიდმა ნაწილმა სოფელი ბაჯიხევიც დატოვა. ადგლობრივების თქმით, მსგავსი მდგომარეობაა რაჭის მაღალმთიან სხვა სოფლებშიც. გარბის ხალხი იცლება სოფელი და წავიდა ადრე კიდე რამდენიმე ხანია სოფელი წასული. მიტოებულია სახლები მის გამო, რომ ყურადღება ნაკლები არის, რა თქმა უნდა, სოფლებზე. პრობლემები ბევრი არის. სკოლა არ არის, ბავშვობადობა არ არის, ახალგაზრდობა არ არის. ამბულატორი რა თქმა უნდა არ არის. რაჭის სოფლებში მოსახლეობა გამგეობის მხრიდან უყურადღებობაზე საუბრობს. რაჭველები ამბობენ, რომ ადგილობრივი ხელისუფლება მხოლოდ ჩადროვნების, ბაღებისა და სკვერების რეაბილიტაციითაა დაკავებული.